ჩერდი ჩემთან მომავალმა მაგაცი. არც წარმოდგომა მიცდია, არც კაფის კეთილი ხეხები. თითქოს ასე უნდა წორილიყავით. ოზურგეთის დრამატულ თეატრში რეჟისორ ზაზა სიხარულიძის სპექტაკლ „მედეას ვნებანის ჩვენება“ გაიმართა. სპექტაკლი მუსიკალურად კომპოზიტორმა ზვიად ბოლქვაძემ გააფორმა. მონოსპექტაკლი ოთარ ჭილაძის რომანის „გზაზე ერთი კაცი მიდიოდას“ მიხედვითაა დადგმული. მედეას როლი ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობმა თათია თათარაშვილმა შეასრულა. მონოდრამა მითოლოგიურ მედეასია, მის გრძნობებზე, განცდებსა და სიყვარულზე, რომელიც იმდენად დიდი და მძლავრია, რომ შეუთავსებელია სიცოცხლესთან და ისეთ ნაბიჯებს იწვევს, რომელიც სხვა ადამიანებისთვის გაუგებარი და მიუღებელია. მონოდრამა მედეას შინაგანი მონოლოგია, ჩადენილი დანაშაულის და საკუთარი ცოდვების გააზრების დრამატიზმით სავსე. ვიცი უკან ვეღარასოდეს ვეღარ დავბრუნდები. ვიცი უკან დასაბრუნებელი გზა სამუდამოდ უნდა დავივიწყო დაწყებულმა და შეჩვენებულმა. საოცარი შთაბეჭდილების ქვეშ ვარ. ჩემთვის ეს იყო მედეას გოდება საუკუნეების გადმოსახედიდან და ფანტასტიკური იყო ეს, რაც ვნახე სცენაზე. არაჩვეულებრივი შესრულება, არაჩვეულებრივი მუსიკა ნუ სცენარზე ახალ ლაპარაკობდა საერთოდ ტექსტუალურ ნაწილზე. ფანტასტიკური იყო ეს ყველაფერი. არ ვიცი რა უნდა ვთქვა. პრინციპში ეს იყო ძალიან ძალიან ესთეტიკური სანახაობა და მადლობა ყველას, ვინც შექმნა ეს არაჩვეულებრივი სპექტაკლი და მადლობა აი არაჩვეულებრივ მსახიობ გოგონას, რომელიც სრულიად დაიხარჯა მაყურებლის წინაშე. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა უნდა მინდა ვუთხრა ბატონო ასილ ჩიკოგიძეს და ოზურგეთის თეატრის მასპინძლობისთვის. ძალიან საპასუხისმგებლო იყო ჩემთვის. ნერვიულობდი, რა თქმა უნდა, ხელოვდი როგორ მიიღებდა მაყურებელი, მაგრამ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად, სწორად და ზუსტად მიიღო და ძალიან მიხარია.